ქართული ოცნება ძალიან ხშირად გვაოცებს ანტისახელმწიფოებრივი განცხადებებით და ყოველი შემდგომი განცხადება, ყოველი შემდგომი კომენტარი თუ განცხადება ქართული ოცნების წარმომადგენლებისა ან პოლიტსაბჭოსი მათი ლიდერებისა წინაზე უარესია, ანუ სულ მუდმივად ისინი ხვრეტენ და ხვრეტენ ფსკერს. ამიტომ თქვათ ორი კვირის წინანდელი განცხადების ამოღება ახლა და ორი კვირის წინანდელ განცხადებაზე კომენტარის გაკეთება რასაკვირველია აზრს მოკლებულია, იმიტომ რომ აგე ახალი დაგვახვედრეს პირობითად ორი დღის წინ და ის ორი დღის წინანდელიც კი არ უნდა შევაფასოთ ახლა, რამდენადაც ახალი დაგვახვედრეს დღეს პოლიცსაბჭომ დაგვახვედრა ახალი განცხადება. ამ ახალ განცხადებაში ქართული ოცნება, ქართული დეფისი რუსული ოცნება აკეთებს საოცარ რამეს ამბობს, რომ მას სჭირდება საკონსტიტუციო უმრავლესობა, აი იმ პოლიტიკურ პარტიას, რომელიც უმრავლესობითაც კი ვერ მოდის დანამდვილებით, მას თურმე სჭირდება საკონსტიტუციო უმრავლესობა იმისთვის, რომ და იქ ჩამონათვალია. მაგალითად, ერთ-ერთი მუხლია, რომ ქალს ეწოდებოდეს ქალი, ხოლო კაცს კაცი და ეს ოჯახური ღირებულებები დაიცვას. და იქ რაღაც პარიზის ოლიმპიადის გახსნასთან დაკავშირებითაც კი აქვს პასაჟი, იმასთან დაკავშირებით, ამდენად ანტიქრისტიანული იყო ეს გახსნა, რომელშიც მონაწილეობდნენ ქართველი სპორტსმენები და იცით თქვენ, რომ სამი ოქროს მედალიც მოვიპოვეთ და კიდე ოთხი მედალი დამატებით, ნუ ვერცხლისა და ბრინჯაოზე. გავანებოთ მაგასთან. გარდა ამისა, უმრავლესობა საკონსტიტუციო ქართულ ოცნებას თურმე სჭირდება იმისთვის, რომ და აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მან გააუქმოს კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა. ანუ ნებისმიერი პირი ან ნებისმიერი პოლიტიკური ჯგუფი, რომელიც მას გააკრიტიკებს, კახარია იქნება ეს, ელისაშვილი, ხაზარაძე, უშუალოდ ნაციონალური მოძრაობა, ახალი სხვა პოლიტიკური ჯგუფი თუ ასე შემდეგ, ყველა ის პოლიტიკური ჯგუფი, რომელიც მას მკვეთრად მასთან შეთანხმების გარეშე იმ ჩარჩოების მიღმა გააკრიტიკებს, კრიტიკის საცერში გაატარებს, რომელიც არ მოსწონს მამუკა მდინარაძეს, ირაკლი კობახიძეს და კოლექტიურ ბიზიდა ივანიშვილს, ის გამოცხადდება კანონ გარეშედ და იქ ახსენებს ერთ-ერთ სიტყვას, რომ ნიურნბერგის პროცესიც კი გამართება ვის წინააღმდეგ? გახარიას წინააღმდეგ გამართება ნიურნბერგის პროცესი, იმ გახარიას წინააღმდეგ, რომელიც მან მოგვიყვანა ჯერ შინაგან საქმეთა მინისტრად და მერე პრემიერ მინისტრად და რომელიც მერე ამ პარტიიდან წავიდა, ან სალომე ზურაბიშვილის, რომელიც მან არჩევინა ქართულ საზოგადოებას, მან ანუ ქართულ მოძდებან, კონკრეტულად კი ბიძინა ივანიშვილმა, ნაციონალურ მოძრაობაზე არც ლაპარაკობდა ასე შემდეგ. ანუ ყველა, ვინც მისი ოპონენტია ქართული ოცნების წარმოდგენით, უნდა გაუქმდეს და შეიქმნას რაღაც ესეთი, ამას არ ამბობენ სიტყვასიტყვით, მაგრამ მართული ოპოზიცია, ოპოზიცია, რომელიც მოაწყობს ბიძინა ივანიშვილს, მამუკა მდინარაძეს, ირაკლი კობახიძეს, ანრი ოხანაშვილს თუ დიმიტრი სამხარაძეს თუ ნინო ია ცილოსაც. ესეც არ იკმარეს ამ განცხადებაში, ანუ განცხადებაში, რომლითაც კიდევ ერთხელ ხვრეტენ ფსკერს და ამბობენ შემდეგ რამეს: ჩვენო საკონსტიტუციო უმრავლესობა გვჭირდება იმისთვის, რომ სოფლიოში მიმდინარეობს პროცესებიო და სრულიად მოულოდნელად ჩვენ ამისთვის რაც უნდა ვიყოთო, შეიძლება ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხიც კი დადგეს დღის წესრიგშიო, ჩვენ ამისთვის მზად უნდა ვიყოთო და საკონსტიტუციო უმრავლესობა გვჭირდება იმისთვის, რომ კონსტიტუციაში შევიტანოთ ცვლილებები ტერიტორიული მოწყობის თაობაზე. ეს ტყუილია ჯერ ერთი, იმიტომ რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა არ სჭირდება ტერიტორიული მოწყობის თაობაზე, საკონსტიტუციო ცვლილებები არ არის საჭირო საერთოდ, იმიტომ რომ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა არსებობს როგორც ასეთი და დამატებითი ცვლილებების შეტანა არ წარმოუდგენელია ან საჭიროება არ არის ამის, მაგრამ ამასაც თავი დავანებოთ, რეალურად რაში სჭირდება, ამაზე ვისაუბროთ ქართულ ოცნებას საკონსტიტუციო ცვლილებებში. სჭირდება რეალურად იმისთვის, რომ მან მართლაც სწორედ კონსტიტუციაში შეიტანოს ცვლილებები და
ახლობით 10 წლის წინ, ცოტა ნაკლები წლის წინ ჩაწერილი ფრაზა, რომ საქართველოს გახდება ევროატლანტიკური სიფრცის ნაწილი, ანუ ნატოს და ევროკავშირის წევრი, ეს ამოიღოს. ბიძინა ივანიშვილი მაშინ დაუშვა შეცდომა, ახლა უკვე თვლის, რომ დაუშვა შეცდომა და ეს საკონსტიტუციო ჩანაწერი გაჩნდა კონსტიტუციაში. ეს როგორღაც გამოსასწორებელი, აღმოსაფხვრელია და სწორედ ეს უნდა მიართვას ივანიშვილის რეჟიმმა, ხელისუფლებამ, პუტინის რეჟიმს, პუტინის ხელისუფლებას და ამითაც დამატებით დაუდასტუროს, რომ საქართველო არ არის ანტირუსეთული სახელმწიფო. და ამით ბიძინა ივანიშვილის ტვინში წიფდება ეს აზრი, კი არა, მომწიფებულია ეს აზრი და დგამს ნაბიჯებს, რომ ამით ვითომ გადაურჩება საქართველო შეერახებულ დაპირისპირებას რუსეთთან და ოკუპაციას და ასე შემდეგ, თუ ჩვენ ნატოზე ვიტყვით უარს. რეალურად რუსეთი რასაკვირველია, არც აფხაზეთს დაბიბრუნებს, არც ცხინვალის რეგიონს, არანაირი კონფლიქტის მოგვარებაზე არ წავა იმ შემთხვევაში, თუ ის გამარჯვებული იქნება უკრაინასთან, რასაც ლამობს და რისი სურვილიც აქვს ივანიშვილს. და იმ შემთხვევაში, თუ ის დამარცხდება უკრაინასთან, ბუნებრივია ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა იქნება შეუდარებლად იოლი. ეს არ ნიშნავს იმას, რომ აი ეს და მაინც სამხედრო ოპერაციით უნდა შევიდეთ ჩვენ ცხინვალსა თუ სოხუმსა თუ გაგრასა თუ ბიჭვინთაში თუ გუდაუთაში, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ აფხაზური ელიტები წავლენ რუსეთში მაღალი ალბათობით და იქ სულ სხვა ხალხი აიღებს ინიციატივას, რომლებიც გადმოდგავენ ნაბიჯებს. აფხაზური თუ ოსური ელიტები წავლენ რუსეთში და იქ სხვა ხალხი აიღებს ინიციატივას, რომლებიც გადმოდგავენ ნაბიჯს ქართული სახელმწიფოს სასარგებლოდ. და ყოველ შემთხვევაში იმგვარი გარემო შეიქმნება, როდესაც პრაქტიკულად შეუძლებელი იქნება ეგრეთ წოდებული აფხაზეთის დამოუკიდებლად არსებობა, ან სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლად, ეგრეთ წოდებულად დამოუკიდებლად არსებობა. თუმცა ივანიშვილი ამას ხადია არ ითვალისწინებს. ივანიშვილი კლავი მეორე ფარის კომაკი, გულშემატკივარი რუსეთისა, მას სურს რუსეთის გამარჯვება და საერთოდ ვერ ხედავს, რა ხდება მსოფლიოში, რა ხდება ამ რეგიონში, რა ხდება უკრაინა-რუსეთის კონფლიქტში. საერთოდ ესე ყურები აქვს დახშული და თვალი აქვს დახუჭული, ვერ ხედავს მაგალითად რა ხდება კურსკში და ეს გონია, რომ არის დროებითი რაღაც გამარჯვება უკრაინისა, რომელსაც რუსეთი გასაკვირველია უკვე საბოლოო დაამარცხებს, ვერაფერსაც ვერ დაამარცხებს, ვერავისაც ვერ დაამარცხებს რუსეთი, რომელიც ყველა ძალას ხმარობს იმისთვის, რომ უკრაინა დაიპყროს მთლიანად და მას აინტერესებს ცხადია მთლიანად უკრაინა, მაგრამ რუსეთი არათუ გამარჯვებას ვერ აღწევს, არამედ საკუთარ ტერიტორიაზეც, დე იურე საკუთარ ტერიტორიაზე, კურსკის ოლქშიც კი მარცხდება და სოფელზე დასახლებულ პუნქტზე იღებენ უკრაინელები სრულიად მოულოდნელად და წარმატებული ოპერაცია გრძელდება. აქედან გამომდინარე, კონფლიქტის გასაღებიც, საქართველოში არსებული კონფლიქტის გასაღებიც, ქართულ-რუსული კონფლიქტის გასაღებიც სწორედ ამაშია, უკრაინის გამარჯვებაში საკუთრივ უკრაინის ტერიტორიაზე, და ამას ივანიშვილი რასაკვირველია ვერ ხედავს. კარგი, დაუბრუნდეთ ახლა მთავარ თემას და ამბავს, რაზეც ლაპარაკობს ქართული ოცნების პოლიტსაბჭო საკუთარ განცხადებაში. მას სურს, რომ ამოიღოს საკონსტიტუციო ჩანაწერი, რომლის თანახმადაც საქართველო გახდება ევროატლანტიკური სივრცის წევრი. ეს საკონსტიტუციო ჩანაწერი სწორედ ქართული ოცნების პირობებში გაკეთდა, უნდა ვაღიაროთ, თორსები 2016 წელს, მაგრამ ამას არა, თუ 2017 წელს, მაგრამ ამას არა აქვს ახლა პრინციპული მნიშვნელობა. ქართული ოცნება მიხვდა ან მიახვედრეს, რომ ამის ამოღება არის აუცილებელი, მიახვედრეს ცხადია მოსკოვიდან და ამ დავალებას ასრულებს ქართული ოცნება, ესე უპირობოდ, და მიდის ამ დავალებამდე. რასაკვირველია, ეს მას არ გაუვა, იმიტომ რომ ის მარცხდება, კიდევ ერთხელ მინდა თქვა, ხაზგასმით მინდა თქვა, ის მარცხდება ოპოზიციასთან მიმდინარე წლის ოქტომბრის 26-ის არჩევნებში და მას ეს არ გაუვა. სხვა გამოწვევების წინაშე რასაკვირველია, ამაზე არ ვილაპარაკებ, მაგრამ რასაკვირველია, დგას ქართული სახელმწიფო და ქართული საზოგადოება სწორედ 26 ოქტომბერს ან 26 ოქტომბრიდან. სხვა გამოწვევები იქნება, მაგრამ აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე გამოვა და
და კლავი მეორე ფიჭვის რომ ქართულმა ოცნებმა მიიღო თქვათ არა უმეტეს ნუ პირობით 33-34% რის შედეგადაც ის ექსკლუზიურადაც და კოალიციაშიც ვერ დააკომპლექტებს მთავრობას. არ იმ შემთხვევაშიც კი თუ ოპოზიციაში გააღმოჩნდებიან სუსტი რგოლები და კოლაბორანტები ქართულ ოცნებასთან ინდივიდები თუ პოლიტიკური პარტიები, ამ შემთხვევაშიც კი არ ეყოფა ქართულ ოცნებას ძალა და ხმები, რომ მან დეპუტატთა ხმები, რომ მან და თუნდაც კოალიციურად დააკომპლექტოს საქართველოს მთავრობა, კლავ ვიმეორებ, აღმასრულებელი ხელისუფლება, კლავ ვიმეორებ, რომ სხვა გამოწვევების წინაშე იდგება, დადგება ქართული სახელმწიფო, ქართული საზოგადოება უკვე საომავლოდ, მაგრამ ამ თემაზე არ ვისაუბრებ ვიდრე არჩევნებამდე, ან ვისაუბრებ სწორედ არჩევნების წორს და ნუ ვისაუბრებ უფრო მსუყედ და უფრო არგუმენტირებულად, დეტალურად, უფრო ზუსტი რომ თქვა. აი ამ ბოდვაში ვართ ჩვენ, ქართული ოცნება აკეთებს განცხადებას, პოლიცაბჭო აკეთებს მორიგ განცხადებას იმის თაობაზე, რომ მას თურმე უკაცრავად რუსულისთვის ვიძი წელი სჭირდება საკონსტიტუციო უმრავლესობა, პირველი იმისთვის რომ პოლიტიკური პარტიები გააუქმოს, მეორე იმისთვის რომ ეს რაღაც ოჯახური ღირებულებები დაიცვას, ქალს ქალი ეწოდებოდეს და კაცს კაცი, რაც ისედაც ასეა, კაცს კაცი ეწოდება და ქალს ქალი ისედაც ასეა და ამას არანაირი საკონსტიტუციო ცვლილებები არ სჭირდება და საკონსტიტუციო უმრავლესობა რომელიც დაკომპლექტებული იქნება მდინარაძეებით და ნინოია წილოსანებით და მესამე რომ მან გააკეთო მან კონსტიტუციაში ჩაწეროს ან კონსტიტუცია მოიღოს ეს ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მუხლი საკონსტიტუციო მუხლი თუმცა სხვა რამეს ამბობს კლავი მეორე ფის ამბობს რომ ტერიტორიული ფთიარების აღდგენისთვის ჭირდება მე საკონსტიტუციო უმრავლესობა რომ მე საკონსტიტუციაში გარკვეული ძლიერები შევიტანო რაც გასაგებია სისულელე უფრო მეცაც ვიტყვი გულახდილად გეტყვით ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით ეს ალბათ ყველაზე მძიმე ამბავია ამ ჩემი ვიდეო ბლოგისა 12 წუთია მიმდინარეობს ეს ვიდეო ბლოგი და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა ეს გადაცემაშიც მაქვს ნათქვამი და კიდევ ერთხელ გავიმეორო მინდა ვიზინა ივანიშვილის ბუნებრივი რამდენიმე სცენარი აქ ახლა მაგიდაზე რა ერთ-ერთი სცენარის და რუსეთის ერთ-ერთი მოთხოვნის თანახმად საქართველოს პირველი ან უნდა გამოაცხადოს ჩაატაროს რეფერენდუმი უკვე სამომავლოდ და გამოაცხადოს ნეიტრალიტეტი და თუდეს წამოღებული იქნება საკონსტიტუციო ჩანაწერი თუ ამოღებული იქნება რა საკვირველია ნეიტრალიტეტი უნდა გამოაცხადოს და ამის სანაცვლოდ მიიღოს პირობა იმის თაობაზე რომ ვიზი წელი უკაცრავად რუსულისთვის ჩვენ გვიბრუნებენ აფხაზეთს არაფერს არ გვიბრუნებენ სულ დაგვიბრუნონ პირობით გალის რაიონი მესამე დღეს თუ მეოთხე წელს იმას მას გალის რაიონს ისევ წაგვართმევენ და ისევ ეთნიკურ წმენდას ჩაატარებენ. ეს ერთი და თუ ეს მეორე ერთი სცენარია და მეორე სცენარი არის რომ ბიზინა ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით ბიზინა ივანიშვილი განიხილავს მას ას ეუბნებიან რომ მან განიხილოს უკვე ამ რაღაც პროცედურების დასრულების მომთავრების შემდეგ ახალ ციხეში კონკრეტულად რუსული სამხედრო ბაზის დაკანონების საკითხი. ამ ყველაფერს რუსეთი რასაკვირველია ვერც მოახერხებს და ვერც მოასწრებს, რაც ასე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თავქუდმოგლეჯილად წაეთრევიან რუსი солдатები თლიანად უკრაინის ტერიტორიიდან. ის დამარცხება ვიწრო გაგებით ან ფართო გაგებით რეგიონში მას არ ექნება საკუთარი ექსპანსიური პოლიტიკის განხორციელების შესაძლებლობა გარკვეული პერიოდის შემდეგ. მე ვერ გეტყვით ოდის არის ეს გარკვეული პერიოდი, ეს არის 2024-იო, ვინმე თუ იტყვის ასაკვირველია ასე არ არის, ნუ ალბათ 2 წელიწადი მაინც დამოუკიდებლად იმისა ვინ იქნება თეთრი სახლის ოვალურ კაბინეტში შესული, ანუ იქნება პრეზიდენტი ტრამპი თუ იქნება პრეზიდენტი ჰარისი, დამოუკიდებლად ამისა უკრაინა გააგრძელებს ბრძოლას სულ რომ შეწყვიტოს შეერთებულმა შტატებმა, კონკრეტულად შეერთებულმა შტატებმა უკრაინის დახმარება და სულ რომ ეს ცუდი ინფორმაციებიც მოვიდეს გარკვეული პერიოდი უკრაინის ფრონტის ხაზიდან, უკრაინა გააგრძელებს ბრძოლას და უკრაინა ადრე თუ გვიან მოიპოვებს გამარჯვებას რუსეთზე. ეს ცხადზე ახლა ამაზე არც ლაპარაკობ, რაც არ უნდა რაღაც საპირისპირო არგუმენტები მოიყვანონ პრორუსებმა ჩემს წინააღმდეგ კომენტარებში თუ კომენტარებში თუ არა ნუ სხვა თქვათ ხო. ეს ცხადზე ცხადია, ამიტომ ჩვენი ხსნა რასაკვირველი არის 26 ოქტომბერში ჩვენ უნდა გავაცილოთ, გავუშვათ ხელისუფლებიდან ქართული ოცნება და ის პირები, ვინც ისაც ჩადენილიან დანაშაული, ისინი უნდა წარდგნენ მართალი, სწორი, კვალიფიციური რეპუტაციას შეულახავი
ავტორიტეტული სასამართლოს წინაშე, რომელიც ოქტომბერში ვერ ჩამოყალიბდება, რასაკვირველია, უხეშად ლაპარაკობ, იქიდან ერთ წელიწადში ჩვენ უნდა შევქმნათ მართსაჯულების აბსოლუტურად სწორი გამართული სისტემა. და პირები, ხელისუფლებაში მყოფები, ვისაც დანაშაული აქვს ადენელი ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ და არამარტო სამოხელეო დანაშაულს გულისხმობ და არ გულისხმობ კორუფციას, ესე მაინც და მაინც კორუფციას საკუთრო გულისხმობ სახელმწიფოს წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულს, ეს არის სახელმწიფო ხალატი ან საბოტაჟი სახელმწიფოს წინააღმდეგ. ისინი უნდა წარდგნენ, ივანიშვილი ერქმევა ამ პირს, თუ არის კალაძე ერქმევა, თუ მდინარაძე, თუ ოხანაშვილი, თუ ვინც, ყველანი წარდგნენ. ოღონდ კლავი მეორე მტკიცებულების მაღალი სტანდარტი და ავტორიტეტ შეულახავის სასამართლოს ახალი სასამართლოს წინაშე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, 15 წუთი გავიდა ამასობაში და რამდენს ლაპარაკობ თურმე და მეორე ამბავი, ჩვენ უნდა ვიწყოს სწრაფი განვითარება, სწრაფი დასავლური განვითარება, იმიტომ რომ ჩვენ როგორღაც უნდა მოხვდეთ გაფართოების იმ ტალღაში, რომელიც ევროკავშირთან იმართებაში, ევროკავშირში იგეგმება 2030 წელს, 2030 წლის გაფართოების ტალღაში უნდა მოხვდეთ ჩვენ ევროკავშირთან იმართებაში და ნატოშიც ჩვენ მანამდე ან ზუსტად მაგ პერიოდისთვის როგორღაც უნდა შევაღწიოთ, იმიტომ რომ დამარცხებული რუსეთი ფიზიკურად არ ხრება. ის არც დემოკრატიული ხდება ესეთი პირდაპირ დემოკრატიული სტანდარტის მიხედვით, ის გარკვეული პერიოდის შემდეგ მოფერიანდება და გარკვეული პერიოდის შემდეგ ისევ ახალ აგრესიულობებს ალბათ დაიწყებს და ჩვენ ნატოს ქოლგა თუ გვექნება ამასობაში, ხო, ჩვენ გადავურჩებით რუსეთის მორიგ აგრესიას, რომელიც ნუ მაღალი ალბათობით იქნება გარკვეული პერიოდის შემდეგ, როდესაც რუსეთი ახლა უკვე დამარცხებული, უკრაინასთან დამარცხებული, გარკვეული პერიოდის შემდეგ კვლავ დაიწყებს, ან შეიძლება ვერც დაიწყოს, ახლა ამის პროგნოზირება ძალიან რთულია და ძალიან საფრთხილოა რასაკვირველია. ხო, აი ამის თქმა მინდოდა სულ ჩემს აღდგენილ ვიდეო ბლოგში. 26 ოქტომბერი არის უმნიშვნელოვანესი თარიღი საქართველოსთვის, ყველა იმას ვამბობთ, რომ ეს არის რეფერენდუმი, ახლა ეს არის რეფერენდუმი, საქართველო უნდა იყოს საქართველო თუ საქართველო უნდა იყოს რუსეთი. ხელისუფლებაც ამბობს, რომ ეს არის რეფერენდუმიო, ხელისუფლებაც მოუწოდებს ამორჩეველს ფორმალისტურად ყოველ შემთხვევაში, რომ მოდით და მოდით ამორჩეველზე არჩევნებზეო ქუძე კაცი გამოვიდესო, რაც მეტი ადამიანი გამოვა მართლაც, მით უფრო სასტიკად დამარცხდება ქართული დეფიზი რუსული ოცნება. და რაც მეტი ადამიანი დააფიქსირებს საწინააღმდეგო ქართული ოცნების საწინააღმდეგო არჩევანს ამ ისტორიულ არჩევნებზე 26 ოქტომბერს, და ჩვენ მართლაც უნდა გავისტუმროთ ეს ხელისუფლება, ეს არის რეფერენდუმი, ოღონდ ეს არის რეფერენდუმი ქართულ სახელმწიფოსა და მონობას შორის, ეს არის რეფერენდუმი ქართულ სახელმწიფოსა, რომელიც დასავლეთთან უნდა იყოს, და მონობას შორის, ანუ რუსეთს შორის, და არჩევანი ასეთი გვაქვს გასაკეთებელი ინდივიდუალურად ჩვენ ყველა ჩვენგანს, და მე არ იყოს წუწუნი თუ ქართული ოცნება შეერჩა ხელისუფლებას, რომ აი ეს ამ დღეში ჩააგდო, როგორც სოციალური საკითხების თვალსაზრისით, დემოკრატიის განვითარების თვალსაზრისით, ისე უსაფრთხოების თვალსაზრისით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ინდივიდუალურად მიიღეთ გადაწყვეტება იმის დაობაზე, რა ვქნათ, რა უნდა ვქნათ და ვიცით ჩვენ რას იზამდა ნებისმიერი ჩვენგანის ეს უშუალო პატრიოტი წინაპარი, რომელიც ბუნებრივია თითოეულ ჩვენგანს ხავდა, როგორც საბჭოთა წარსულში, ისე საბჭოთა წარსულამდე, ანუ 1921 წლამდე. და ნუ აღარ ვლაპარაკობ ხო დიდ ქართველებზე, ცნობილ და დიდ ქართველებზე, რას იზამდა მაგალითად ილია ჭავჭავაძე, ესეც კარგად უნდა გავიცნობიროთ, გავისიგრძე განოთ, რას იზამდა ილია ჭავჭავაძე, ეს იცით. ბევრი თქვენგანი ამას გრძნობს და ქართული ოცნების წარმომადგენლებიც დარწმუნებული ვარ გრძნობენ ამას, რომ ის ბიძინა ივანიშვილს, აი ამ ბანდიტს, ამ ვაჭარსა და ბანდიტს, ამ ტიპს, სოციოპატს, რომელსაც არაფერი არ იცის, ხო, მან იცის რაღაც ფულის თვა, იცის რაღაც კომბინაციები, იცის ტაქტიკური ტრუკები, თვითონ ამბობს, ხო, რაღაცები ასაკვირველი იცის, მაგრამ მან არ იცის სახელმწიფო და სახელმწიფოს არსი. ყველაზე მნიშვნელოვანი, ისე ვერ გრძნობს სახელმწიფოს, როგორც ასეც. და აი ამ ივანიშვილს როგორ უნდა ვუთხრათ უარი და როგორ ეთყოდა მას უარს ნებისმიერი პატრიოტი ქართველი
წარსული და ხო და თანამედროვე მას თანამედროვე მას ეს უნდა გავაკეთოთ ჩვენივე მომავლისათვის უნდა გავაკეთოთ ეს რა დანარჩენი იქნება პრობლემები უკვე შემდგომ რა საკვირველია ყველაფერი ეს იოლად არაფერი არის მაგრამ ეს არის აღმართი რომელიც უნდა გავიაროთ მე უნდა გავივაკოთ და მე უნდა დავიწყოთ რეალურად ქვეყნის მშენებლობა რომელიც ვერა და ვერ დავიწყეთ ბოლო 12 წელიწადია ხო ვერ დავიწყეთ კი არა კატასტროფისკენ მივეკანებით მე აღვადგინე ჩემი ვიდეო ბლოგები პერიოდულად გაგახარებთ ხოლმე მადლობა ნახვამდის